შემთხვევაში ჩემს სააპლიკაციო პროცესს ცალკე ჰქონდა გრაფად სამუშაო გამოცდილება. მიუხედავად იმისა, რომ CV-ს გაგზავნასაც ითხოვდნენ, ცალკე მთხოვეს სამუშაო გამოცდილება და ასევე აკადემიური ტრანსკრიპტი კი გავაგზავნე, მაგრამ ცალკე მთხოვეს იმ საგნების გამოტანა, რომლებიც ყველაზე რელევანტური იყო აი ამ პროგრამისთვის, თავისი შედეგებით, ანუ ქულების მითითებით. სამუშაო გამოცდილება, რა თქმა უნდა, უფრო რელევანტური სამუშაო გამოცდილება უნდა მიუთითოთ. მე მაგალითად სააპლიკაციო პროცესს როცა ვავსებდი, მქონდა ორი სამსახური. ერთი ვმუშაობდი საინჟინრო საზედამხედველო კომპანიაში, IRD-ში, სადაც ვმუშაობდი თარჯიმნად და ოფისის მენეჯერად და შესაბამისად ეს გამოცდილება საერთოდ არ იყო რელევანტური ჩემი პროგრამისთვის, შესაბამისად არც ჩემი იმდროინდელი დამსაქმებლისთვის მითხოვია რეკომენდაცია, იმიტომ რომ არ იყო ეს რელევანტური. ამიტომ ყველაზე რელევანტური სამუშაო გამოცდილება რაც გაქვთ, მაგალითად, ჩემი აქტივობები სოლიდარობის თემში, მშვიდობის პროექტებში, ინტერრელიგიურ დიალოგში უფრო რელევანტური იყო აი ამ პროგრამისთვის, ვიდრე ჩემი იმჟამინდელი სამსახური. ამიტომ ამას მიაქციეთ აუცილებლად ყურადღება და ზოგიერთი მაგალითად პროგრამა არც ითხოვს, ასე რომ ვთქვათ, დიდ სამუშაო გამოცდილებას, განსაკუთრებით თუ თქვენ ახლა ასრულებთ ბაკალავრს, ჯერ ესე იგი არ გქონიათ შესაძლებლობა რომ სამუშაო ბაზარზე გასულიყავით. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ მიუთითოთ მოხალისეობრივი გამოცდილებები, შეიძლება უნივერსიტეტში სწავლისას გქონდათ საველე გასვლები, რაღაცნაირად სტაჟირება გაიარეთ და ასე შემდეგ. ანუ აქ მნიშვნელობა არ აქვს სტაჟს, მნიშვნელობა აქვს გამოცდილებას და აი ამ გამოცდილებისთვის არ არის აუცილებელი მაინცსა და მაინც რომ ფორმალური სამსახური გქონდეთ, ხო? რაც შეეხება მიღწევებს, აქაც არ არის აუცილებელი რაღაც ქედმაღლური ტონით ილაპარაკოთ, მაგრამ ძალიან თავმდაბლევიც არ იყოთ. თქვენი დიდი თუ მცირე მიღწევები, ასე რომ ვთქვათ, შეიძლება რაღაც გამოქვეყნებული გაქვთ სტატიები სტუდენტურ ან აკადემიურ ჟურნალებში, შეიძლება რომელიმე კონკურსში გაიმარჯვეთ, სხვა გაცვლით პროგრამაში იყავით, რაღაცა ჰაკათონი მოიგეთ და ასე შემდეგ. ანუ აი ამისი გაზიარებაც არ მოგერიდოთ, ანუ მაქსიმალურად შეეცადეთ, რომ თქვენი ცხოვრება ჩაატიოთ აი ამ ერთ აპლიკაციაში. აი რაღაც საკითხები რაც შეიძლება იფიქროთ, რომ არ არის ძალიან რელევანტური, ეგეც შეიძლება დაუკავშიროთ. არ ვიცი, მაგალითად, ის მუსიკა, რომელსაც მე აპლიკაციის შევსების მომენტში ვუსმენდი, ეს იყო სუფიური მუსიკა, მართლმადიდებლური საგალობლები და ალევური მუსიკა, რელიგიური ჟანრის მუსიკა, შეიძლება მუსიკის მოსმენა საერთოდ არ იყოს დაკავშირებული არც აკადემიურ და არც პროფესიულ გამოცდილებასთან, მაგრამ რელიგიურ მრავალფეროვნებასთან, ანუ ჩემი სამაგისტრო პროგრამის მიმართულებასთან პირდაპირ კავშირში იყო. ფსიქოდელიური მუსიკაც ასევე. ამიტომ მოკლედ იყავით ძალიან შემოქმედებითი, ისიამოვნეთ აი ამ პროცესის, მესმის რომ შეიძლება სტრესული იყოს, დედლაინები, ანუ სიტყვა დედლაინი რომ გვესმის უკვე განგაში სიგნალი ირთვება გონებაში, მაგრამ აი ისიამოვნეთ პროცესიც და ყველაზე მთავარი რაც არის ის, რომ აი ამ პროცესის დროს მე მართლა ძალიან ბევრი რამ ვისწავლე ჩემი თავის შესახებ. ანუ თვითონ პროგრამა წარმატებული იქნება თუ არა და იმედი მაქვს, რომ აუცილებლად აიღებთ ამ სტიპენდიას, ძალიან ბევრ რამეს ისწავლით მართლა თქვენ შესახებ, აი ამ გახსენების დროს, აი ამ რეფლექსიის დროს მართლა რატომ გინდათ და ასე შემდეგ. ამიტომ მოგიწოდებთ ყველას, ძალიან გთხოვთ გააგზავნეთ. კიდევ ერთხელ ეს არის უფასო სააპლიკაციო პროცესი, რომ გააგზავნოთ, შეგიძლიათ ერთზე მეტ პროგრამაზე გააგზავნოთ და ისიამოვნეთ, ანუ ითამაშეთ აი ამ პროცესით და იყავით შემოქმედებითი. და თუ რამე დაგჭირდათ და თუ გექნებათ კითხვა, შეგიძლიათ აი ამ ვიდეოს კომენტარებში დაწეროთ და შევეცდები რომ გიპასუხოთ. წარმატებებს გისურვებთ.